საღამომშვიდობისა მოგესალმებით. დღეს ორ შაბათია და ტრადიციულად იწყება გადაცემა სახელწოდებით ჩვენი თამაში, რომელიც სრულიად ქართულ ფეხბურთს უკავშირდება. საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ყავს ახალი მთავარი მწვრთნელი, სლოვაკი სპეციალისტი ვლადიმირ მაისი. ის ოფიციალურად დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე წარადგინეს ფეხბურთის ფედერაციის მესვეურებმა. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ მომზადებული სიუჟეტი, შემდეგ დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში და ვისაუბროთ დღევანდელი გადაცემის სტუმართან. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. მომდევნო ორი წლის განმავლობაში საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ვლადიმირ ვაისი ხელმძღვანელებს. ვაისი ჯვაროსნების მთავარ მწვრთნელად ოფიციალურად დაინიშნა. 51 წლის ფეხბურთის სპეციალისტი ბოლოს ყაზახეთის ქაიდაც ედგა სათავეში. მისი სამწვრთნელო კარიერის პიკი 2010 წელს იყო, როდესაც მან სლოვაკეთის ნაკრები ჯერ მუნდიალზე გაიყვანა. შემდეგ კი სამხრეთ აფრიკაში პლეიოფს მიღმა მსოფლიოს იმდროინდელი ჩემპიონი იტალიის ნაკრები დატოვა. Конечно, привигара работать. როცა უცხოელი იბარებს ქვეყნის ეროვნულ ნაკრებს, ეს დიდი პასუხისმგებლობა და ბედნიერებაა. მოხარული ვარ, რომ რამოდენიმე წლის შემდეგ ეროვნულ გუნდში სამუშაოს უბრუნდები. როცა ლევანისგან შემოთავაზება მივიღე, ეს დიდ გამოწვევა დაგვიქვი. საქართველოს ნაკრებში დიდ პოტენციალს ხედავ, ეს კი მნიშვნელოვანია. გულშემატკივრების წინაშე დიდი პასუხისმგებლობა ავიღე და არ მინდა ვინმე შევპირდე, რომ დიდ შედეგებს მალევე მივახწევთ. სათანადო შედეგებს ნაბიჯ-ნაბიჯ ეტაპობრივად აუცილებლად მივახწევთ. სლოვაკი მწვრთნელის დანიშნვაში მთავარი როლი ფეხბურთის ფედერაციის გენერალურ მდივანს დავით მუჯირს მიუძღვის. თავის დროზე ვეტერანი ქართველი ფეხბურთელი მოსკოვის სატურნის მოთამაშე იყო, რომელსაც სწორედ ვლადიმირ ვაისი წვრთნიდა. მიხარია, რომ მისი და ჩვენი მოსაზრებები ამ მიმართებაში დაემთხვა. ჩვენ მჭირდებოდა მოტივირებული მწვრთნელი, რომელიც შესაბამისად იმ ჩვენ ახალ სისტემას, ბონუსურ სისტემას დაეთანხმებოდა. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის ლევან კობიაშვილის განცხადებით, კახა ცხარაძის შემცვლელის არჩევისას ვაისის სასარგებლოდ მთავარი არგუმენტი მისი ნაკრებში წარმატებულად მუშაობის გამოცდილება და ამჟამინდელი მოტივაცია გახდა. მიზანი იყო გვენახა ისეთი მწვრთნელი, რომელსაც სანაკრებო დონეზე ექნებოდა გამოცდილება. ეს იყო პრინციპულად ჩვენთვის მნიშვნელოვანი და მინდა ასევე ხაზი გაუსვა, რომ პირველად არის, როდესაც ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ინიშნება, რომელსაც მანამდე ნამუშევარი აქვს ნაკრებში. კობიაშვილის განცხადებით, ვაისი ხელფასის სახით იგივე თანხას მიიღებს, რასაც ფედერაცია ცხარაძეს თავაზობდა. ნაკრების ყოფილ მწვრთნელთან კონტრაქტი კი ორ მხრივად არის გაწყვეტილი. რაც შეეხება ხელშეკრულების პირობებს, მე დეტალურად გითხარით, ის იცის საზოგადოებამ და იცის თქვენს, თუ რა შეთავაზა ფეხბურთის ფედერაციამ ყოფილ მთავარ მწვრთნელს. აქედან გამომდინარე, მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ზუსტად ის ხელპირობები, რაც იყო შეთავაზებული, არის დღევანდელ ხელშეკრულებაში. ვლადიმირ ვაისი პირველ შეხვედრას საქართველოს ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელის პოზიციაზე 29 მარტს ყაზახეთთან ჩაატარებს. 51 წლის სპეციალისტის თქმით, მისი ფორმაციის ნაკრებში კარი ყველა ფეხბურთელისთვის ღიაა. ასე რომ ყავს უკვე ეროვნულ ნაკრებს მთავარი მწვრთნელი და ისღა დაგვრჩენია, რომ ჩვენს გუნდს და ფეხბურთის ფედერაციას და ზოგადად ქართული ფეხბურთის ყველა გულშემატკივარს წარმატებები და გამარჯვებები უსურვოთ. ახლა კი მოგესალმებით საღამომშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში და თან გილოცავთ ახალ მთავარი მწვრთნელს და წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა. დავიწყოთ საუბარი ამ სპეციალისტზე, ამ ადამიანზე. რატომ გააკეთეთ არჩევანი ამ მწვრთნელზე, რა კრიტერიუმები შეერჩიეთ და როგორი თქვენი მოლოდინი? კი ბატონო, გიპასუხებთ. კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. როგორც დღეს მე ვისაუბრე, ანუ მწვრთნელის, მთავარ მწვრთნელის წარდგენის დროს, ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი იყო, რომ აგვერჩია ესეთი მწვრთნელი, რომელსაც სანაკრებო დონეზე ექნებოდა გამოცდილება, ანუ გულისხმობთ, რომ მას ნამუშევარი ექნებოდა. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ მართლა პირველად არის, როდესაც ეროვნულ ნაკრებში ინიშნება მწვრთნელი, რომელსაც მანამდე ეს გამოცდილება აქვს. ნუ აღარ დავიწყებ იმაზე საუბარს, თუ რა წარმატება აქვს მიღწეული ჩვენ ეროვნულ ნაკრების მწვრთნელს, ანუ სლოვაკიის ნაკრებთან ერთად. აქედან გამომდინარე, ანუ ჩვენთვის იყო რაღაც მქონდა პრიორიტეტების, შესაბამისად ვეძებდით ისეთ მწვრთნელს და არა მარტო ნაკრების, ანუ საკლუბო დონეზე და ასევე სანაკრებო დონეზე, და მინდა ხაზი გაუსვა და ვთქვა, რომ ეს მართლა განსხვავდება. იქიდან გამომდინარე, რომ ანუ სხვა სპეციფიკა არის, ანუ ნაკრებთან მუშაობის, კლუბთან მუშაობაში, და ჩვენ მოხარულები ვართ მართლა, რომ მივახციეთ ამ შეთანხმებას და დღეს ეს ადამიანი ჩვენი ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელია. აი, მთავარი ამოცანა და მოთხოვნა დავარქვათ თუნდაც თქვენი მხრიდან, როდესაც ჰქონდათ მალაპარაკებები ამ სპეციალისტთან, რა იყო და რა მიზნები დაუსახეთ ზოგადად?
ნაკრების ახალმთავარ მწვრთნელს. Მოდით ასე ვთქვათ, მიზნები დაუსახეთ, იქიდან გამომდინარე ვიტყვი, რომ ვიცით, თუ რისთვის ემზადება ჩვენი ნაკრები. Ანუ ემზადებით მსოფლიო შესარჩევისთვის, რომელიც სექტემბერში დაიწყება პირველი თამაშს უმასპინძლებთ ავსტრიის ნაკრებს. ბუნებრივია ჩვენი და ეს ჩვენმა მწვრთნელმაც დღეს განაცხადა, ანუ ჩვენი მიზანი არის, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ თამაშიდან თამაშამდე გუნდი ჩამოყალიბდეს, ძლიერი გუნდი შეიქმნას და მას ჰქონდეს პერსპექტივა, შესაძლებლობა, რომ კონკრეტულ მიზნებს მიაღწიოს. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ თუ ანუ საერთოდ ანუ კონტრაქტის პირობებს და ასე შემდეგ, ამაზეც მე დღეს ღიად ვისაუბრი, ანუ მინიმალური მიზანი ბუნებრივია ჩვენს არის, რომ მესამე ადგილზე თუ გავა გუნდი, ჩვენ ჩავთვლით, რომ რაღაც წარმატება, ანუ ამ იმ ეტაპზე წარმატება მიღწეული და რაღაც ნაბიჯი არის გადადგმული. შესაბამისად, დაველოდოთ, ნახოთ რა იქნება, ანუ აბსოლუტურად ყველაფერი არის ისე დაგეგმილი, რომ გუნდი სრულფასოვნად მოემზადოს პირველი ოფიციალური თამაშისთვის და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი მუშაობა წარმატებული იქნება. ანუ თქვენთვის პრიორიტეტული არის, რომ ნაკრებმა ეტაპობრივად გააგზავნოს გზა, განვითარდეს და ადრე თუ გვიან მოიმკას ის შედეგები და აქცენტს არ აკეთებთ თქვათ იგივე თამამ განცხადებებზე, რასაც ქვია კონკრეტული შედეგი. მოდით დავეშვათ მიწაზე და დავანებოთ თავი ამ ფრენას, ანუ გუნდი, რომელიც ანუ კენჭისყრამდე იყო მეექვსე კალათაში და გუნდი, რომელიც ზოგადად FIFA-ს რეიტინგში არის 130-ე თუ ასე შემდეგ და გუნდს, რომელსაც ბოლო სამი შესარჩევი მეხუთე ადგილს ვერაცდა, ანუ მოდი ცოტა რეალისტები ვიყოთ და ვიფიქროთ მართლა რეალურად იმ ნაბიჯებზე და იმ წარმატებაზე, რომელიც მომავალში უნდა დადგეს. აქედან გამომდინარე, ხა ცოტა ძნელია ვისაუბროთ, თან მითუმეტეს ამ შესარჩევზე, სადაც ვიცით, რომ ფაქტიურად პირველ ადგილზე გადის, პირველ ადგილზე გასული გუნდი ხდება პირდაპირ მსოფლიო ჩემპიონატზე. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ეს ძალიან სწორედ აღნიშნა ჩვენმა თავმა ცნერმა, ჩვენი მიზანია, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ თამაშიდან თამაშამდე გუნდი მოძლიერდეს, თავისი სიძლიერე აჩვენოს და ბუნებრივია, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს დაფასდება კიდევაც, თუ იქნება შესაბამისი მზაობა, ანუ მუშაობა და ასე შემდეგ. ეს არის ჩვენი მიზანი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დავდგეთ მყარად მიწაზე და დავანებოთ ამ ფრენას, რომელსაც წლების განმავლობაში ყოველთვის რაღაც ილუზიას ვქნით, რომ ეხა მსოფლიოზე გავართ, ევროპაზე გავართ. ჩვენზე ძალიან და დარწმუნებული ვარ, გულშემატკივრებზე ძალიან, არავის არ უნდა, ყველას გვინდა ეს, მაგრამ რეალისტები უნდა ვართ. რა თქმა უნდა, ერთგვარი პარადოქსია, როდესაც მეექვსე კალათაში განთესილი გუნდი ავტომატურად გუნდის გულშემატკივარი ავტომატურად. ანუ ეს ცუდი არ არის, მე ნამდვილად ეხა ცუდად არ მითქვია, ნამდვილად კაი არის, რომ ასე უდგები და ასე ხედავთ ამ ყველაფერს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაღაცა რეალისტურიც არსებობს, ხო, სად ვართ, რა იყო და სად გვინდა რომ მივიდეთ და ასე უცებ არ ხდება ეს ყველაფერი. ჩვენ ამიტომაც თქვი და დღესაც ვიმეორებ, რომ ჩვენი მიზანია ნაბიჯ-ნაბიჯ ეტაპობრივად განვითარდეთ და ერთჩვენიერ დღეს მივიღოთ ის წარმატება, რაზეც ოცნებობთ ყველანი. დღეს ბატონმა მთავარმა მწვრთნელმა არაერთხელ ახსენა ფეხბურთელების გვარები: ყაზაიშვილი, ოქრიაშვილი, ანანიძე, კანკავაკაში, ასე შემდეგ. არ ჩამოთვალოთ, შორს წაგვიყვანს. ზოგადად რა ინფორმაცია აქვს მას ჩვენს ეროვნულ ნაკრებზე და როგორ უყურებს, აი როგორ აფასებს ჩვენი გუნდის პოტენციალს, აი თუნდაც იგივე პირად საუბრებში რა აზრები გამოთქვა და კეთრით ეს არა მარტო დღეს, იგივე ჩვენ პირველ შეხვედრაზეც, ანუ მეც ბუნებრივია ჩვენ ანუ გავოცდი, იქიდან გამომდინარე, რომ მან აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია ეცოდა ჩვენ ფეხბურთელებს, ხო? ანუ ადამიანი, რომელიც ფეხბურთით ცხოვრობს და არა მარტო თავის გუნდზე და თავის ანუ ყოფილ გუნდზე და ფეხბურთელებზე იყო, ანუ საფეხბურთო ანუ წრეს იცნობს, ასე რომ ვთქვა, ბუნებრივია ჩვენ ფეხბურთელებთანაც, ანუ მისი განვლილი პერიოდში, როდესაც ის თვალსდები რუსეთის სატურში მუშაობდა, იქაც ჩვენი ქართველი თვალსდები გოგუა თამაშობდა მაშინ. ანუ შეხება ქართულ ფეხბურთელებთან ქონია, იცის, წარმოდგენა აქვს და ნამდვილად არ არის, მე დღეს ხაზი გავუსიკიდე, რომ ანუ წნელი ხვალიდან დაიწყებს და გაეცნობა საერთოდ ვინ არის, თუნდაც ის ჩამოთვლილი ფეხბურთელები, ვინც თქვენ ჩამოთვალეთ. მას აბსოლუტური ინფორმაცია აქვს, ასევე დღეს
მე ვისაუბრე რომ ჩვენ ბოლო შეხვედრამდე დიახან ბოლო წინა შეხვედრაზე უკვე მას სრული ინფორმაცია მივეცით, ანუ თამაშები მან აბსოლუტურად ბოლო 10 თამაში უკვე ჩვენი ნაკრების ყველაფერი ნახა, ფეხბურთელებს იცნობს, იცის ვისთან ექნება შეხება და ასე შემდეგ. ასე ხაზი მინდა გაუსვა რომ ანუ მისთვის რაღაცა უცხო იმაში არ მოხდა. იცის პირადად ეხა შეხება შეიძლება არ ქონია, მაგრამ წარმოდგენა კონკრეტულ ჩვენი ნაკრების ფეხბურთელებზე აქვს. აი დიდი გამოწვევა და დიდი პასუხისგებლობა აქვს ახალ მთავარ მწვრთნელს, შესაბამისად მოვისმენთ ჩვენ რომ ქონდა მას გარკვეული ვარიანტები თუნდაც იგივე სხვა გუნდებისგან და შეთავაზებები. აი როგორ ფიქრობთ თქვენ ან ხომ არ უთქვამ ზოგადად, აი რამ მოხიბლა ყველაზე მეტად და რაში დაინახა ის პერსპექტივა რომ გააკეთა არჩევანი საქართველოს ეროვნულ ნაკრებში და თუნდაც არა იგივე ყაზახეთზე, სადაც ჩვენ ყველამ კარგად ვიცით. ალბათ იმ პერსპექტივა რაზეც ზოგადად საუბრობთ იმ ამბიციაზე რომ სოფლიოზე და ევროპაზე უნდა გავიდეთ. მე მგონი მოდით ასე ვთქვათ რა, ნამდვილად ყავს ჩვენ ფეხბურთელები, ნამდვილად ვართ საფეხბურთო ქვეყანა, აქედან გამომდინარე მან იცის რა ჩამოვიდა და ვისთან ექნება შეხება. ბუნებრივი რაღაც ფაქტორმაც რომ ითამაშა როლი, ანუ ჩვენ ურთიერთობამ, ჩვენ დამოკიდებულებამ, შეიძლება ჩვენ წარსულმას და ასე შემდეგ, ანუ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, გასათვალისწინებელია და მე მგონი დამერწმუნებით, რომ ყველა ის მწვნელი, სადაც ჩამოდის და უწევს მუშაობა, ანუ ამასაც ყურადღებას აქცევს, ხო, ვისთან ექნება შეხება და ასე შემდეგ. და ბუნებრივია, ხა დღეს მწვნელმა ისაუბრო მას კონდა სურვილი და კონდა ამბიცია, რომ ასეთ საერთაშორისო, ანუ სანაკრებო დონეზე დაბრუნებულიყო, ხო, ის სლოვაკეთის ნაკრების შემდეგ, ანუ კლუბში მუშაობდა და ანუ სანაკრებო დონეზე დღეს ასე ოფიციალურად დაბრუნდა და ბუნებრივია მისი ამბიცია და სურვილიც ეს იყო და შესაბამისად დაემთხვა ჩვენი ხედვები, დაემთხვა ჩვენი სურვილი და მე მართლა მოხარული ვარ, რომ დღეს ის ჩვენი ეროვნულ ნაკრების თანამწვრთნელია. შეიძლება თუნდაც იგივე სლოვაკეთის მაგალითზე საქართველოსაც მოახერხოს წარმატების მიწა, ამიტომ ამას რომ არც თუ განსაკუთრებული ჩემპიონატი აქვს ეროვნული, მიუხედავად იმისა რომ იგივე ევროპა ლიგაზეც გადიოდნენ მათი კლუბები და ჩემპიონთა ლიგაზეც, თუმცა გამორჩეული და ეხა მაღალი დონის საფეხბურთო ქვეყანა ნამდვილად არის, თუმცა მოახერხეს გადატრიალება იტალიის ჯგუფში ჩატოვება არ არის პატარა. არა მარტო იტალიის, ანუ თვითონ სოფლიო ჩემპიონატზე მოხვედრა არ არის პატარა, დიახ. მოდით ასე გიპასუხებთ რა, იცით რა არის, ის რაც იყო და ადამიანმა რა წარმატებას მიაღწია, ბუნებრივი ამაზე ჩვენ ახლა ვერ ვისაუბრებთ, რომ ჩვენთანაც ანალოგიური მოხდება. გვინდა რასაკვირველიო სურვილია რომ მსგავსი განმეორდეს, მაგრამ ამის გარანტი არ არის, ხო? ერთადერთი რაზეც შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ, ანუ რითი მიაღწია ადამიანმა წარმატებას, ხო? მე მგონი დამეთანხმებით, როდესაც დიდ გუნდში თამაშობთ, მაღალი კლასის ფეხბურთელები გყავს, იქ შესაბამისად წარმატების მიღწევა შეიძლება ადვილი იყოს, ხო, მწვრთნელისთვის, მაგრამ როდესაც ასეთ დონეზე და მე არ მინდა ჩვენ არ უნდა გავუსვათ მარტო სანაკრებო დონეს, იგივე საკლუბო დონეზე, ხო, ისეთი პატარა გუნდებით, როგორიც იგივე სლოვან ბრატისლავა და მანამდეც, ჩემპიონთა ლიგაზე ყავს გაყვანილი, ევროპის თასებზე ყავს გაყვანილი და ეს არ არის პატარა საქმე, ანუ ეს ზუსტად ეს არის, რაც ჩვენ ანუ ჩვენთვის თავარი იყო, ხო, ანუ ისეთი პატარა თუნდაც ბიუჯეტის ქონე კლუბებით და იგივე ნაკრების, როდესაც დიდი რესურსი არ არის ფეხბურთელების, მან მოახერხა და მე მგონი ეს დასაფასებელია და არ არის მარტივი. ანუ პატარა გუნდით შედეგის მიღწევა ბუნებრივია უფრო რთულია ვიდრე დიდი გუნდით, რომ რაღაც შედეგს მიაღწიო და ამიტომ ნახოთ რა იქნება, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორებ, ის რაც იყო, მოდით ამას თავი დავანებოთ, ეს კაია, რაც მან თავის ანუ კარიერის წარმატებას მიაღწია, მაგრამ ის რო ახლა ანალოგიური დღესა გახდება, ამის გარანტიას ვერავინ ვერ მოგცემს, მაგრამ შესაძლებელი რასაკვირველია არის. თუმცა ეს არის ფაქტი, რომ მას აქვს ესეთ გუნდებთან მუშაობის გამოცდილება და ზუსტად ამიტომაც იყო ჩვენი აქცენტი გაკეთებული და ამიტომაც ანუ ჩვენი შერჩევა, ასე რომ ვთქვათ, მოხდა ამ ადამიანს. იქ ითქვა კიდეც პრეს კონფერენციაზე, ანუ ცხადაძესთან ყველაფერი ოფიციალურად დასრულებული და გაწყვეტილი. კი, და მინდა ხაზი გაუსვა, ანუ ოფიციალურად ანუ მხარეები შეთანხმდნენ, ორმხრივად შეწყდა ხელშეკრულება და კიდე მინდა მადლობა გადაუხადო კახას, ანუ იმ გაწეული სამსახურისთვის და ბუნებრივია წარმატება უსურვო მის კარიერაში. სამწვნელ შტაბზე მინდა გითხოთ, დღეს ითქვა რომ ფიზმომზადების მწვრთნელი უკვე არის შერჩეული, თუ საიდუმლო არა ქართველი იქნება ეს თუ უცხოელი, თან თქვა რომ თავის გუნდთან ერთად მუშაობის გამოცდილება აქვს ზოგადად და ვინ შეიძლება ვიხილოთ თავარი
არიან ფინალის ასისტენტები. ანუ ასისტენტად ფიზმომზადების მსვლელი ანუ ჩამოიყვანს, ვისთანაც მანამდე მუშაობდა, ხოლო რაც შეეხება მეორე მსვლელს, ანუ იქ ჯერ არ არის გადაწყვეტილება ასე მიღებული, არ ვიცით, ანუ დღეს ვისაუბრეთ ამ თემაზეც, რომ ახლო მომავალში, ანუ მომდენო დღეებში ამ საკითხს იმედია, რომ ანუ გაირკვევა, იქნება ეს მეორეც თუ არ იქნება. ანუ ყოველ შემთხვევაში ერთი რო ფიზმომზადების მსვლელი იქნება, ეს საკითხი უკვე გადაწყვეტილია. მან თქვა, რომ იარაბეკთანაც გაივლის კონსულტაციებს, ასევე ითქვა, რომ ეროვნული ჩემპიონატის თამაშსაც დასწრებია და თან პრესას და მედიას გამოეპარა ეს ფაქტი, როგორც ჩანს. არა, დასწრები არ უთქვა. არა, დაესწრება. და, დაესწრება, ასე იგი. მე გამიკვირდა, როგორ გამოეპარა მედიის წარმომადგენლებს ფაქტი, თუ ესე იგი ეს ყოფილა სრო ინფორმაცია. აი ერთი კითხვა მაქვს ესეთი. როგორ ფიქრობთ, აი თქვენ დროს ფეხბურთელები და ყოველს მაწუხებს მე ეს კითხვა, როგორც რიგით შემატკივარს და ძალიან მაინტერესებს. თქვენ იყავთ ისეთი თაობის წარმომადგენლები, რომლებსაც ჰქონდათ მართლაც იმის პოტენციალი და შანსი, რომ თქვათ ერთხელ მაინც გამძვრალიყავით იგივე ან ევროპის ან მსოფლიო ჩემპიონატზე და გვახსოვს ჩვენ მე მაშინ პატარა ვიყავით, თუმცა ჩემზე გაცილებით უფრო ზეს ახსოვთ, რომ სულ დაგაკლდათ. როგორ ფიქრობთ, აი რატომ არის ის პრობლემა დღეს ჩვენს ქვეყანაში, რომ აი ისეთი დონის გუნდებში თუნდაც როგორებშიც თქვენ თამაშობდით, საშუალო დონის, საშუალოზე მაღალი დონის გუნდებში, ნუ აღარა მოქს უკვე საუბარი მილანზე და ასე შემდეგ. რატომ ვერ ხვდებიან ქართველი ფეხბურთელები? ესე თქვა, აი თქვენ რა პრობლემას ხედავთ, როგორც ეს ფეხბურთის ექსპერტი და კარგი მსოდრი? ანუ ჩვენი ფეხბურთელები რატო ვეღარ ხვდებიან? რატო, რატო არის ეს პრობლემა? ანუ ხედავთ იმასაც, რომ საშუალოზე ოდნავ დაბალი დონის გუნდებშიც ხშირად მათ სათამაშო პრაქტიკა არ აქვს. როგორ ფიქრობთ, რისი ბრალია ეს ხო? იცით რა, რაში ეს საკმაოდ ძალიან შემდეგ ეროვნულ ნაკრებს? დიახ, ან ძალიან ბევრი ფაქტორია ამისთვის. პირველ რიგში ის, რომ ანუ მე გარწმუნებ ჩვენ ეროვნულ ნაკრებს, თუ იქნება წარმატებული და იქნება წარმატება, გაცილებით მეტი მოთხოვნა იქნება ჩვენ ფეხბურთელების აი ესეთ ტოპ კლუბებზე თუ საუბრობთ. მეორე, უნდა გაუსვათ ხაზი, რომ გაცილებით თვითონ პოლიტიკა, ანუ კლუბების, მე ხავ საუბრობ, მე არ ვიცი ესპანეთში, იტალიაში და იქ რა ხდება, გერმანიაში მაგალითად, იმ ჩემ დროს გაცილებით მარტივი და იული იყო წასვლა ფეხბურთელის და მოთხოვნაც იყო შესაბამისად სხვა ქვეყნის ფეხბურთელების, იმიტომ რომ უნდოდათ მაღალი კლასის ფეხბურთელის, ძლიერი ფეხბურთელის ჩამოყვანა. წლების განმავლობაში ეს პოლიტიკა ყველა ქვეყანაში შეიცვალა. ანუ აქცენტი კეთდებოდა იგივე თავიანთ აკადემიებზე, ახალგაზრდა ფეხბურთელებზე და ანუ ეს მოთხოვნა ნენელა გაქრა. ანუ დღესაც ბუნებრივია არსებობს და უნდათ რაც უფრო ძლიერი ფეხბურთელი იქნება წაიყვანონ, მაგრამ ანუ თუ საუბრობთ, რომ ადრე იყო უფრო დიდი მოთხოვნა კუთხით, ანუ დღეს ეს შეიცვალა. გერმანიაში მაგალითად აქცენტი კეთდება თავიანთ ახალგაზრდებზე, თავიანთ აკადემიაზე და იმ ახალგაზრდების წამოწევა ის იგივე პირველ გუნდში, რაც ბუნებრივი ადგილს ამცირებს სხვა ლეგიონერებისთვის. ბევრი სხვა ფაქტორი არის, რამაც განაპირობა და ანუ სანაკრებო, ანუ მოდით ასე ვთქვათ, ფეხბურთელს ასეთი მაღალი კლასის კლუბები ანუ სად აკვირდებიან და სად ხედავენ ამ ფეხბურთელს? ხო, ეხლა მივხედავთ იმისა, რომ გვიყვარს ყველას და მაგრამ აი ეს კრიტიკულად უნდა ვიყოთ, თუნდაც ჩვენ ეროვნულ ჩემპიონატს მიმართ, ხო, წლების განმავლობაში ეხლა ძალიან ძნელია იქ ეხლა რომელიმე ტოპ გუნდმა იქიდან ფეხბურთელი არჩევს, იმიტომ რომ დონე არ შეესაბამება იმას, ხო? ამიტომ სად აკვირდება? ჩემპიონთა ლიგაზე, ევროთასებზე ან სან ნაკრებო დონეზე, ხო? ანუ თუ ფეხბურთელი წარმატები თამაშობს, ბუნებრივია მოთხოვნა ჩდება. ამიტომ ეს არის საწლების განმავლობაში ჩვენთან პრობლემა იყო, ხო? ანუ არ ქონდა წარმატება, იყო ნეგატიური შედეგები და ასე შემდეგ, რაც ბუნებრივია მოთხოვნა უფრო და უფრო ნაკლები ხდებოდა ჩვენ ფეხბურთელების მიმართ. ა პრეს კონფერენციაზე იყო საუბარი იმასთან დაკავშირებითაც, რა დროს გაატარებს თავარი მწვრთნელი საქართველოში და ფართო საზოგადოებისთვისაც რომ იყოს ცნობილი, რამდენად ხშირად იქრება საქართველოში, იცხოვრებს თუ არა? კი, ბუნებრივია რომ იცხოვრებს, ანუ ეს ჩვენი სურვილიცა, მე დღესაც გავუსვი ამას ხაზი, ანუ ჩემი პერიოდიდან როდესაც ნაკრებში თამაშობდი, იყო სულ ამ თემაზე საუბარი და პრობლემა იყო და ბუნებრივია ხა ეს შემთთვის მესმის თუ რა, ანუ რა უნდა მოხდეს ამ მიმართულებით. ფაქტია, რომ წნერს აქვს ამის სურვილი და ჩვენც გვაქვს ამის სურვილი და ეს აუცილებლად ასე უნდა იყოს. მან უნდა გაატაროს ბევრი დრო ჩვენ ქვეყანაში, უნდა ნახოს ჩვენი ეროვნული ჩემპიონატის თამაშები, ასევე უნდა ნახოს ბუნებრივია ჩვენი ლეგიონერების თამაშები, რომელიც უცხოეთში თამაშობენ და ანუ მის სამუშაო ადგილი არის ჩვენ ქვეყანაში, ანუ თბილი საქართველოში და ბუნებრივია ის აქ უნდა იყოს, მაგრამ ეხლა მოდით იმასაც მოვიტყვით, რომ საერთოდ უფლება არ ექნება, რომ თავის სახლში დაბრუნდეს, ოჯახს მოინახულოს და ასე შემდეგ. ანუ ეს ბუნებრივია, მაგრამ კიდევ ერთხელ ხასუზმე, მისი სამუშაო ადგილი არის აქ და ბუნებრივია ის უფრო მეტ დიდ დროს გაატარებს
აქ სადაც მუშაობს. ძალიან კარგი. კარგი იყო ის, რომ რამდენიმე დღის წინ დაახლოებით 21 კვირის წინ ან შეიძლება ოდნავ მეტი, გიაგე გუჩაძემ 21 წამდე ნაკრებში გამოიძახა ისეთ ფეხბურთელები, რომლებიც არიან ახალგაზრდულის კანდიდატები და ამაში მას კლუბებმაც შეუწყვეს ხელი. ხომ არ შეიძლება რომ ანალოგიური რამე ეროვნული ნაკრების შემთხვევაშიც მოხდეს და კოორდინირებულად კლუბებთან მუშაობისას გამოიღოს თქვა კონკრეტული დღე თუნდაც თვეში ერთხელ და იმუშაოს სპეციალისტმა კანდიდატებთან. ანუ მე ხა ვერც დაგიდასტურებ ვერც უარყოფ, ანუ ესე რა ჩემი ანუ ხრი უბრალოდ ესეთი ფაქტია, რომ შეიძლება იყოს. თუ ბუნებრივია, ანუ მე ვერ ვხედავ პრობლემას და პირიქით მივისალმე თუმს გავსი რაღაც მოხდება, მაგრამ ხა ესე რომ ჩვენ კატეგორიულად ასეთ რაღაცას უყენებდით, ასე არ არის. ანუ თავარი მცველია ის როგორც თulis საჭიროს ბუნებრივია ჩვენ მას ანუ დავეხმარებით ამ კუთხით. რაც შეეხება ანუ ურთიერთობას, ეს არ არის მარტო დინამო თბილისის თავარი მცველთან ურთიერთობა. დღეს მცველ მაღნიშნა რომ ასე ექნება კომუნიკაცია იგივე ჩვენი ახალგაზრდული ნაკრების მწვრთნელთან, გიასთან, იგივე ასაკობრივი ნაკრების მწვრთნელებთან, იგივე სხვა კლუბების მწვრთნელებთან, იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია, მას უნდა ქონდეს და ეს მისი სურვილიცაა, ჩვენ ამაზე ქონა კიდევაც საუბარი, რომ მას ექნება მუშაობა, ანუ ინფორმაცია მოკლედ რო ვთქვა, ყველა ფეხბურთელზე ეს ასეც უნდა ხდებოდეს. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა და მადლობა გადაუხადო კლუბების წარმომადგენლებს, რომლებიც აი ესეთ შემთხვევებში, როდესაც გიამეს გააკეთა და ანუ ფართოდ მოიწვია ფეხბურთელები 21 წლამდეში, ანუ კლუბების მხრიდან არანაირი პრობლემა არ იყო, ეს მისასალმებელია და დასაფასებელია და მე იმედი მაქვს, რომ მომავალშიც ეს ჩვენი ურთიერთობა, იმიტომ რომ ეს არის ერთ საქმეს ვემსახურებით, მესმის კონკრეტულად ისინი კლუბები არიან, ჩვენ ნაკრები, მაგრამ ერთი საქმეა ჩვენ ამ კლუბებიდან ავსებთ, ასე რომ ვთქვათ, ვიღებ შევსებას და ბუნებრივია სხვანაირად წარმოუდგენელია და მიხარია, რომ ეს დამოკიდებულება არსებობს და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც გაგრძელდება. თანის გარკვეულწილად მათთვისაც დიდი პრესტიჟი უნდა იყოს და თუნდაც იგივე ფეხბურთი არის ბიზნესი, თანამედროვე ფეხბურთი მსოფლიოში და მაშინ როდესაც ნაკრების სტატუსი აქვს ფეხბურთელს, ყველაფერი ხსენება, რომ მისი ფასიც 1-2 დინამოს და ასე. მცირე სარეკლამო პაუზაზე გავიდეთ, შემდეგ დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში ამხანაგ გული შეხვედრები ველოდება საქართველოს ეროვნულ ნაკრებს, ვისაუბროთ ამ თემაზეც და ასევე ხვალ ელიტ რაუნდი არის საქართველოს 17 წლამდე ნაკრები ბოსნიას დაუპირისპირდება პირველ მატჩში, პირველ ტურში 14 საათზე მიხეილ მესხის სახელობის არენაზე, ასე რომ ყველას გელოდებით სტადიონზე. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დავბრუნდებით.